მარნეულის 79 უბანზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ილაპარაკა ცოტა ხნის წინ გამართულ ბრიფინგზე ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ ოპოზიციის ცნობით. უბანზე ერთ-ერთი პარტიის წარმომადგენელს ფიზიკურად გაუსწორდნენ, ასევე ინციდენტი მოხდა ბაღდათის 23 უბანზე, სადაც მოქალაქემ ვერიფიკაციის ელექტრონული აპარატები დააზიანა. ანა ბროლაძე გვიერთდება ცესკოდან პირდაპირ ეთერში დეტალებით. ანა გირჩევ, გისმენთ. ანა პირდაპირ ეთერში ხარ, გისმენთ. სულ ცოტა ხნის წინ მოვისმინეთ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის შეფასება გავრცელებულ ვიდეო კადრებთან დაკავშირებით, რომელიც ეხება მარნეულის 79 უბანს. ძალიან კაფიო და მკვეთრი იყო ამ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაციის ხელმძღვანელი, რომელმაც თქვა, რომ ცესკა არ დაუშვებს ასეთ ფაქტებს, რომელმაც შესაძლოა ჩრდილი მიაყენოს იმ პროცესს, რაც არის ორგანიზებული თავად საარჩევნო ადმინისტრაციის მიერ და გაცხადებულია მიზანი, რომ ყველაფერი ჩატარდეს. იმგვარად, რომ კითხვის ნიშნები არ დასჯეს ცესკოს საქმიანობაში. ასთან დაკავშირებით მან მოუწოდა საალკო კომისიის ხელმძღვანელს, რომ მოიწვიოს სხდომა და მიიღოს გადაწყვეტილება მარნეულის 79 უბანთან დაკავშირებით და ვიდრე ეს გადაწყვეტილება იქნება მიღებული, დროებით პროცესი, კენჭისხრის პროცესი არის შეჩერებული კონკრეტულად ამ უბანზე. რა გადაწყვეტილებას მიიღებს კომისია და მისი შემადგენლობა, ამას ალბათ ნახავთ უახლოეს საათებში. მას შეუძლია, კომისიას შეუძლია, რომ საკუთარი გადაწყვეტილებით პროცესი შეაჩეროს, გააუქმოს ეს უბანი და შემდგომ უკვე ხელახლა მოხდება საარჩევნო პროცესის ორგანიზება უშუალოდ 79 უბანზე. აღსანიშნავი ერთი საინტერესო ფაქტის, რომ თუ პროცესი გაგრძელდება, ის ბიულეტენები, რომელიც ჩაიყარა და რასაც მივადევნეთ თვალი გადაღებულ ვიდეო მასალაზე, ეს ბიულეტენები ყურში ჩაიყარა კონვერტების მიხედვით და როდესაც ხმების დათვლის მომენტი დადგება, ასეთი ტიპის კონვერტის გარეშე ჩაყრილი ბიულეტენები ისედაც იქნება ბათილად მიჩნეული. ეს პატარა აღნიშვნა იმ შემთხვევაში, თუ კომისია მიიღებს გადაწყვეტილებას, რომ არ გააუქმოს მარნეულის 79 უბანზე შედეგები და არჩევნების პროცესი, ასე ვთქვათ, არ შეწყვიტოს. აი, მომხდარი ფაქტიდან გამომდინარე, რისი ვიდეო მასალაც გავრცელდა და რასაც ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელს საკმაოდ მკაცრი რეაგირება ჰქონდა. გიორგი კალანდარიშვილი ასევე გამოეხმაურა ბაღდადის 23 საარჩევნო უბანზე განვითარებულ მოვლენებს, როდესაც ერთ-ერთმა მოქალაქემ დააზიანა ადგილზე ინვენტარი და ამან გარკვეულწილად შეაფერხა ხმის მიცემის პროცესი, იმიტომ რომ ვერიფიკაციის აპარატები იყო დაზიანებული. თუმცა, როგორც ადმინისტრაციის ხელმძღვანელისგან მოვისმინეთ, საუბნო საარჩევნო კომისიის შემადგენლობა მოახერხა ის, რომ ალტერნატიული ვერიფიკაციის აპარატების მეშვეობით შესაძლებელი ყოფილიყო ადგილზე ამ ხარვეზის აღმოფხვრა და საარჩევნო პროცესის გაგრძელება და მოქალაქეებს მისცემოდა შესაძლებლობა, რომ კვლავინდებურად არჩევნებში მიეღოთ მონაწილეობა. ჩვენ შეგვიძლია ახლა მოვისმინოთ გიორგი კალანდარიშვილის კომენტარი, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ დღეს არ ყოფილა დაგეგმილი დროის მონაკვეთში, უბრალოდ ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარემ პირადად ჩათვალა საჭიროდ, რომ დაეგმო ის ფაქტი, რაც გავრცელდა და თქვა, რომ საარჩევნო ადმინისტრაციის რეაგირება ყველა ასეთ დარღვევაზე, რამაც შესაძლოა ჩრდილი მიაყენოს არჩევნების დღეს, იქნება საკმაოდ მკაცრი. მე მინდა სასწრაფო წესით მოუწოდო და მოუთხოვო მარნეულის საალყო საარჩევნო კომისიას, გაერკვეს სიტუაციაში, მოიწვიოს კომისიის ხდომა და მიიღოს სათანადო გადაწყვეტილება. ჩვენ არ დაუშვებთ, რომ ასეთმა შემთხვევებმა, მიუხედავად იმისა, სანამ მოხდება ამ ფაქტის დადასტურება, და მინდა აღვნიშნო, რომ რამდენადაც შემთხვევით ცნობილი გახდა, შინაგან საქმეთა სამინისტრომ სისხლის სამართლის საქმე აღძრა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და მინდა ვთხოვო სამინისტროს, რომ რაც შეიძლება სწრაფ ტემპში განხორციელდეს შესაბამისი წარმოების პროცედურები, რათა საზოგადოებას ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში მივაწოდოთ ობიექტური, დაზუსტებული ინფორმაცია ამ საკითხთან დაკავშირებით. ამასთანავე მინდა გამოვეხმაურო ასევე მარნეულის საალკო საარჩევნო კომისიის ფარგლებში სამოქმედო არეალში რამდენიმე საარჩევნო უბანთან დაკავშირებით გავრცელებულ დეზინფორმაციას იმის თაობაზე, რომ თითქოს ხორციელდება ვერიფიკაციის აპარატებში ხმების ჩაწევა, მაშინ როდესაც გააქტიურ აპარატებში ამის შესაძლებლობა ფიზიკურად არ არსებობს, და ამასთანავე სულ რომ რაიმე ჩაწევის თეორიულ ფაქტს კონდეს ადგილი, აღსანიშნავია ის, რომ ვერიფიკაციის აპარატი არ იძლევა და არ მისცემს არცეთ კომისიას იმის შესაძლებლობას,
რომ პირის ხელმეორედ გამოცხადების ან იმ უბანზე რეგისტრაციის არ ქონის შემთხვევაში მან მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. ამასთანავე მინდა გამოეხმაურო ბაღდათის 23 საარჩევნო უბანზე მომხდარ შემთხვევას, რომლის ფარგლებშიც ამომრჩეველმა, რომელიც გარკვეული ფსიქოემოციური მდგომარეობის ჭრილში იმყოფებოდა საარჩევნო უბანზე და მან მოახდინა რამდენიმე ვერიფიკაციის აპარატის იმდაგვარად დაზიანება, რომ შეუძლებელი იყო ამ აპარატების მეშვეობით პროცესის გაგრძელება. საუბრობ ამ აპარატების გამოყენების ნაწილში. რა თქმა უნდა, კომისიამ შესაბამისი რისკების მართვის გათვალისწინებით უზრუნველყო ის, რომ სხვა აპარატების გამოყენებით შეუფერხებლად გაგრძელდა კენჭისყრის მიმდინარეობა საარჩევნო უბანზე.